ჩვენ გამარჯვებით ისე ვბრუნდებით ჩვენი ყოველკვირეული პროექტით აკვარიუმი ჩვენს მსმენელებთან და ონლაინ მაყურებლებთან ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ლაშა ამირეჯიბი რომელიც გამოირჩევა მისი სამოქალაქო პოზიციებით და არაერთხელ უთქვას ის სიმართლე რომელიც თითქოს დაკრძალულია ჩვენს რეალობაში გამარჯობა ლაშა მიესალმებით თქვენ აღურებელს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა, რა თქმა უნდა, იქნება უსაფრთხოების საკითხი. ირიბად თუ პირდაპირ ეს ყველაფერი მაინც პოლიტიკას უკავშირდება და ქვეყანაში სტაბილურობას განაპირობებს მხოლოდ და მხოლოდ სამართლიანობა და წესრიგი. ასე რომ ჩვენ შევეცდებით, რომ გადაცემის მსვლელობისას ჩავთოთ უკრაინიდან საქართველოს შეიარაღებული ძალების ვიცე-პოლკოვნიკი დავით მარტიშვილი. ის 1990 წლიდან აქტიურად იყო ჩაბმული ქართული შეიარაღებული ძალების შექმნაში, მსახურობდა, არის ომის მონაწილე. ასე რომ დღევანდელი მისი პოზიციებიც იქნება ძალიან საინტერესო, თუ ნახდება უკრაინაში, იქ იზაბება სიტუაცია, როგორც უყურებთ, ხელოვნურად ძაბავენ ეს პოლიტიკური გვამები ამ პროცესს და მოდი ბატონო ლაშა, სანამ ამ საკითხებზე გადავიდოდეთ, მანამდე დავიწყოთ თქვენი შეფასებით, აი წინა საარჩევნო პროცესი არის, ხო? თქვენ ხართ პარალელურად აფხაზეთის ომის ვეტერანი ხართ. თქვენი ძმა იქ დაიღუპა. ну აქვს თქვენ ოჯახს დიდი წვლილი საქართველოს წინაშე, მე ასე ვიტყოდი, ასე შევაფასებდი ამას ყველაფერს. და თქვენი პოზიციები აუცილებლად მაინტერესებს, ჩვენ ვიხილეთ ის, რაზეც თითქმის ჩვენ ასე ღიად ვსაუბრობდით, ხო? ეს იყო შეერაღებული ძალების და ზოგადად ძალოვანი უწყებების პოლიტიზირება. გამოვიდა ერთი გენერალი ბატონ ჭანკოტაძე, დაძაბა სიტუაცია, ავიდა საფლავებთან, ჩაიცვა ფორმა, დაიყენა ეგრეთ წოდებული უკანაფონი და განაცხადა, მოწოდება გააკეთა, ღალატში დადო, რაღაცას ბრალი და ამან გამოიწვია ის, რომ მთელი რყევები წავიდა ძალოვან უწყებაში, რომელსაც სათანადოდ ვერ იცავს დღევანდელი ხელისუფლება ამ ფსიქოლოგიური დარტყმებისგან. თქვენი შეფასებები ბატონო, შენ მაგაზე გადავალთ მე ვესალმები თქვენს მაყურებელს, ისე წესით ისტორია უნდა, ასე ვთქვათ, ისტორია უნდა ჩართულიყო მაგ საკითხში და მოეგوارებინა, იმიტომ რომ სამხედროები არიან ისი უწყების შავის უფროსი იყო ადრე, მაგრამ მაგაზე მე არჩევნებზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა. ეს პირდაპირაც და ირიბადაც მოქმედებს ამ პროცესში. რა თქმა უნდა, არჩევნებს მე დავარქმევდი დღეს, ესეთ რომ ეს არჩევნები თავის ეს არის გადარჩენის არჩევნების გადარჩენის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების. სხვადასხვა სახელებს აქმევენ ადამიანები და მინდა თქვა ესეთი რამე, დღეს ხვალ არჩევნებზე ხალხი მოიგებს არჩევნებს და როგორც იქნა ხელისუფლება ხალხს დაუახლოვდა და ხალხი მათთვის საჭირო გახდა. ეს რატო ამბობ ამას? ჩვენ გვახსოვს ბატონის ბიზნეს ერთწლიანი, ანუ თხოვნა ერთი წელი, მაგრამ კიდევ მაცადეთ და მე ყველაფერს გამოვასწორებ. ეხლა საქმე რაშია? დღევანდელ არჩევნებს გამარჯვების შემთხვევაში და მე დარწმუნებული რომ გავიმარჯვებთ, აუცილებლად მოიგებს ხალხი, გაიმარჯვებს ხალხი. არც ბიძინა გაიმარჯვებს, არც ვაშაძე წააგებს ან კიდევ და ასე შემდეგ. ეს არის, ეს იქნება ხალხის გამარჯვება. ხალხი არის, თურმე ხალხი გახდა საჭირო. თურმე იახლა საჭირო და მე მინდა საზოგადოება და საქართველოს მოქალაქეებს ვუთხრა, რომ ხალხო, ჩვენ ძალიან საჭიროები ვართ, ჩვენ ცოცხალი ორგანიზმები, ჩვენ ვართ ადამიანები და ჩვენ ძალიან ჭირდებით დღეს. სახელმწიფო ჩვენგან შედგება. ხო. და ძალიან ჭირდებით ეს ხელისუფლებას და მოდით წავიდეთ აუცილებლად, მივცეთ, ასე ვთქვათ, ხმა ალბათო სალომე ზურაბიშვილს და მე ჩემ წინა, ასე ვთქვათ, გამოსვლაში ვთქვი ესეთი რამე, რომ მე მოდი დღეს გავიმარჯვო და მე მივადგეთ ქართულ ოცნებას და დავიწყოთ მისი წმენდა ნაგვისგან და მოვალატეებისგან. ესე იგი, ჩვენ კიდე ერთი რამის მომენტი, ჩვენ 2020 წელს ძალიან საჭირო ვიქნებით, თუ ბატონო ბიზინა ერთი წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას და საერთოდ
ქართულ პოლიტიკაში არ გამოასწორა ვითარება, მაშინ ჩვენ მივიღებთ აბსოლუტურ სხვა სურათს 2020 წელს. ჩვენ ვპირდებით ბატონ ბიძინას და ხელისუფლებას 2020 წელსაც. ამიტომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ანუ ხალხი ჭირდება, იმიტომ რომ 2020 წელს თუ კი ბატონი ბიძინა ვერ გამოასწორებს ვერაფერს და არ გამოასწორებს და იგივე სიტუაცია დარჩება და ხალხი იქნება მშიერი და მწურვალი, ჩვენ მივიღებთ ახალ ხელისუფლებას 2020-ში აბსოლუტურად სხვას. ამიტომ ჩვენ ვართ ძალიან საჭირო ხალხი აღმოჩნდით საბოლოო, თურმე აღმოჩნდით ძალიან საჭირო ხელისუფლებისთვის. მე ამას რატო ვამბობ? მე მინდა საზოგადოებას და საქართველოს მოსახლეობას ვუთხრე, ჩვენ 2020 წელს ვჭირდებით ხელისუფლებას. ამიტომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ბატონმა ბიძინამ რაც ბრძანა, რომ ერთი წელი მაცადეთ და მე გავწმინდა ვახარობას და აბსოლუტურად სხვა ვითარება იქნება. მე მჯერა, იმიტომ რომ 2020 წელს ბატონ ბიძინას და ქართულ უცნობას უნდა რომ იარსებოს კიდევ და აუცილებლად დაჭირდება ქართველი ლიერი და ქართველი ხალხი. ხო, ეს ერთია, რომ უნდა ეკუთვნოდეს. რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი რეალობა. მოდი შევხედოთ ახლა ყველაფერს, არის საზოგადოება, რომელიც ვერ ერკვევა ესე შიდა პოლიტიკურ ძვრებში. თქვათ, როგორც თქვენ ახართ შეხედული, როგორც მე ვარ ლაშა, ხო, ვიცნობთ გარკვეულ სიტუაციაში. უყურებს ამ მოცემულობას 2012 წლამდე, ვინც ანადგურებდა 2012 წლის მერეც იმ პერსონამ განაგრძო მისი განადგურება. ამას ახლა კოჰაბიტაციას და არ გაზრულისხმო, თქვენ ვის გულისხმობთ? აა, მე გულისხმობ იმას, რომ ქართულმა ოცნებამ შეიფარა ის კადრები დაბალ გოლში, თუ ვინ საშუალო გოლში, თუ ვინ მაღალ გოლში და იმ ფენას, რომელიც ამ ქვეყანაში წარმოშობს პროდუქციას და რომელიც მასობრივად განაწყობს საზოგადოებრივ აზრს, ისევ განაგრძო, დატვირთვა და ექსპლუატაცია იმ საზოგადოებამ, რომელიც 2012 წლამდე აუბედურებდა მას. ეხლა შეიძლება ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ თუ რეალური ნაბიჯები არ იქნა გადადგმული, თუ ამ საზოგადოებას სათანადოდ გულწრფელად არ მოუბოდიშეს, არ აღიარეს თავისი შეცდომები, არა სიტყვიერეთ და არა რაღაც ნიჰილისტურად, ხო? არა თუ ნდობა ქართულ ოცნებასაც ისე გაასამართლებს ეს საზოგადოება, როგორც გაასამართლებს ნაციონალურ მოძრაობას. ამ საზოგადოებას ლინჩის წესის პროცესი დაუწყებელი ჯერ კიდე არ აქვს. კარგით, მე ერთი რამის ვამი და მე მინდა დავეთანხმო, ესეთი კაცი ძალიან კარგი კაცი არსებობს იქა, ირაკლი მეზმერიაშვილი, რომელმაც გუშინ წინ ქონდა ტელევიზიაში მას ჩართვა და მან თქვა, რომ პირველ რიგში ქართულმა ოცნებამ ბოდიში უნდა მოიხადოს. რა თქმა უნდა მოიხადოს ბოდიში, იმიტომ რომ ის რაც ქართული ოცნება დაპირდა საზოგადოება და ხალხს, რა თქმა უნდა ვერ შეასრულა და ბოდიში აუცილებლად მოსახდელი აქვს საზოგადოებისთვის ქართულ ოცნებას. ეხლა ვილაპარაკოთ, თუ როგორ რა ხდება დღეს ფიზიკურად რა, რა ხდება უკრაინიდან ვინ ჩამოვიდა, სად არის მათი დისლოკაციის ადგილი და ასე შემდეგ. მოკლედ, მე მაქვს ინფორმაცია, რომ არჩევნების დღეს, სადღეს პირველი საათისთვის, აუცილებლად დაიწყება, ასე ვთქვათ, საშინელი ისტერიკა. ამას ეს გაფრთხილებულები არიან კომისიის თავმჯდომარეებიც, კომისიის წევრების, ნაციონალური მოძრაობის. დაიწყება, მოდით ესე ვთქვი, პაკანი იმაზე, რომ ვიყალბებენ, ჩაერთვება ამაში აუცილებლად ეკა გიგაური, იურისტთა ასოციაცია და კიდევ სხვა უამრავი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი სუბიექტები, პლუს ამას მიემატება რუსთავი 2 და მოკლედ აწყდება დიდი ამბავი. ნუ თითქოს და ქართული ოცნება აყალბებს არჩევნებს. მე მინდა გავაფრთხილო ხელისუფლებას დღევანდელი, რომ ეს იქნება, ეს მოხდება აუცილებლად და ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, წივილი და კივილი იქნება. მე შეაერთებიან ამერიკელები, ამერიკელებს მე გულისხმობ ამერიკის საელჩოს, იმათა ჩართავენ, რა თქმა უნდა, და აი ამის ფონზე მინდა ვთქვა, აი ამ აყალ-ნაყალის ფონზე ძალიან დიდი შანსია და სადღაც 95%-ს ვუშვებ, რომ აჭარაში დისლოცირებული და მოგროვებული უკრაინიდან და სხვადასხვა
ქვეყნებიდან ჩამოსული ესე მეომრები ყოფილი და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები დაიძრებიან თბილისისკენ, ეხლა ამარლა მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ, თბილისკენ დაიძრებიან, სამეგრელოს არ შემოიერთებენ, იმ სამეგრელოში სხვა სიტუაცია აბსოლუტურად, მე აღვსინდა სიტუაციაც არის, მას ქვემო ქართლის შეუერთება აუცილებლად, ანუ აჭარის საზოგადოება შეუერთდება ქვემო ქართლი, ზევიდან სამხრეთიდან აუცილებლად შემოუერთება ახალციხის ვანოს ნარჩენები, ვინც არიან პოლიციელები, პოლიტიკოსები, პროკურორები, ათესაურიშტო, რა თქმა უნდა, და მათ აქვს განზახული, რომ დაიწყოს არეულობა და აი ამ არეულობით, ესე იგი, შემოვიდნენ საქართველოში და დიდი არეულობა მოაწყვნენ. ამასობაში მინდა თქვა ესეთი ამბავი, არის ქალაქი ესეთი ქემერ ფაშა, სადაც თურქეთში, სადაც 20 ნოემბრიდან 25 ნოემბრამდე გროვდებიან ყოფილი მაღალ ჩინოსნები, რომლებსაც დაევალათ მართვა იქიდან აი ამ პროცესის. თუ კი ეს პროცესი განვითარდა ისე, როგორც მათ სურთ, მაშინ აუცილებლად ანუ მართვა სამხედროები იქნებიან იქ, იქ იქნებიან დაახლოებით, მინდა ვთქვა, ახალაია, იქ იქნება დაუშვათ კოდუა, იქ იქნება გიგი კალანდაზე სამხედროები და მათ აქვს დავალებული, ბატონ დავით, ასე ვთქვათ, მართვა აი ამ არეულობის. ეს ერთი. კიდევ ერთი რამის თქმა მინდა. 20 რიცხვიდან, 20 ნოემბრიდან, ანუ ძალიან დიდი ფული შემოდინება დაიწყება საქართველოში, ესეც მათი გეგმაა, იმიტომ რომ მათ ფული ჯერჯერობით გაუთავდა და იმდენი ფული აღარ აქვს, ძალიან დიდი ფული შემოვა საქართველოში. ასევე მინდა ვთქვა ქვემო ქართლზე, რომ ქვემო ქართლში, როგორც მაქვს ინფორმაცია, ბეჟუაშვილი, ერთ-ერთი ძმა ბეჟუაშვილი, საკვირველი ერთი რამე, რომ ეს ბეჟუაშვილი ნაციონალების უკაცრავად ერთ ადგილას არის შემძრვალი და თან ქვემო ქართლში აფინანსებს, ასე ვთქვათ, რევკომს, ანუ რევოლუციური კომიტეტს, რომელიც უნდა წამოვიდეს თბილისისკენ და შეუერთდეს აჭარას. მე მინდა ასევე ვუთხრა ხელისუფლებას და საზოგადოებას, რომ ეს კაცი, რომელიც მეკლა დავასახელე, და კიდევ მითხრეს, რომ არის ესეთი კახა, თუ არ ვშდები, ოქრიაშვილი, რომელიც არის დმანისელი, რომელსაც აქვს დიდი ქსელი სააფთიაქო. ხო, ეს ცნობილი ნაცია, მე რომ გაკოცდა. დიახ, მაგრამ მაზეც მაქვს ინფორმაცია, რომ თითქოს ისიც ძალიან ეხმარება კირკიტაძეს და ასე შემდეგ, ვინც ესე იგი მოქმედებს ქვემო ქართლში. ქვემო ქართლში, ფათიშორის მინდა ვთქვა, რომ ბეღელია ხმების. ქვემო ქართლში ასევე ძალიან კიდროთ და კარგად, კი, არა ოქრიაშვილი, არა კარგად განან ფეხზე, მინდა ვთქვა, ამიტომ საყურადღებოა ეს ყველაფერი. მინდა რომ ყურადღება მიაქციოს ხელისუფლებამ ასევე ქვემო ქართლს. მე მქონდა შეხვედრა ამასთანავს ნარნეულის რაიონის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ მაღალ თანამდებობ, ასე ვთქვათ, ბობოლანაცთან, რომელიც გავაფრთხილე და უთხარი, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი იცის, შენ არ ახარ, იგი არის ჩემი ძალიან ჩემი მეგობრის, პოლიტპატიმრის, ბადრი ქველაძის ნათესავი, და მე მას ვთხოვე, რომ მოერიდოს ამ ამბავს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ცუდად დამთავრდეს ეს ყველაფერი თქო, მაგრამ მათ მიპასუხეს, არა მარტო მან, იქ იყვნენ კიდე სხვებიც, მათ მიპასუხეს, რომ ჩვენი მიზანია უნდა გავიმარჯვოთ. მოგვიდა ძალიან რთული სიტუაცია, ძალიან რთული სიტუაცია. უკაცრავად ვარლაშა, გვეხმიანებიან უკრაინიდან, მე სურვილი მეგნება ახლა ჩავთვლი ბატონი დავითი. მანამდე მე მინდა რომ ოქრიაშვილთან დაკავშირებით ისაუბროთ, იმიტომ რომ ეს, მე როგორც ვიცი, ეს არის ერთ-ერთი საკონტაქტო პერსონა, რომლის მეშვეობითაც ხდება სტრატეგიული დაფინანსება იმ დესტრუქციური. სტრატეგიული არის, დაფინანსება რომ ხდება, მე ეს ამბავი მითხრეს, ინფორმაცია მაქვს, რომ ხდება დაფინანსება. ანუ ეგ ადამიანი კახა, თუ არ ვშდები, ოქრიაშვილი, თუ ოქრიაშვილია, რომელიც იყო მწარე ნაციონალური ნაცი, ნაციონალური მოძრაობის
ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებული პირი. პარლამენტარი იყო მათი. პარლამენტარიც იყო და მაგ პერიოდში აიდგა მან ფეხი და მისი ქსელი ძალიან სააფსიაქო ქსელი განვითარდა მათ პერიოდში. დღესაც არეშება მას და არეშება ასე ვთქვათ. უწინ არქივო იყო და ახლა სეზურია, მოკლედ ასე მოკლედ რო ვთქვათ. არქივო იყო და ახლა აბელი გახდა. ხო, აბელი გახდა. უკავშირდებით უკრაინაში. ბატონ დავითს. დავითი არის სამხედრო თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკია, ცოტას მოხალისი არის. მოგესალმებით ბატონო დავით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. რადიო საქართველოს ხმა გაითიშა. სამწუხაროა რომ. ალო. ხარვეზებით, თუმცა ვეცდებით, რომ ჩავერთოთ. ასევე მინდა სანამ თქვენ დაუკავშირდებით ბატონ დავითს, ბატონ დავითს ვინ არის და ახლობლის სურათზე ვიცან ვინც არის. ასევე მინდა თქვა, რომ ხელისუფლებამ ყურადღება უნდა მიექციოს ახალციხეს, იმიტომ რომ ახალქალაქი პრაქტიკულად მე უყურე და ახალქალაქი და მაქვს ინფორმაცია, რომ ჩვენ მხარეს არის, ადამიანების მხარეს არის და არაბოროტების მხარეს, მაგრამ ახალციხეში არის ცოტა არეული სიტუაცია, იმიტომ რომ ანუს ეს ნარჩენები და ნათესავები, რომლებიც არიან პრაქტიკულად ჩარჩენილ ყველა სპეცსამსახურში, პოლიციაში და ასე შემდეგ, ეს ადამიანები ძალიან აქტიურობენ და რა თქმა უნდა, აი ამ ასე ვთქვათ, მასიურ მსვლელობას შეუერთებიან. ამიტომ ხელისუფლებას მინდა მიმართო, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გაქვთ იმის იმედი, რომ იქ არის ყველაფერი კარგად, მე ვაცხადებ ხმამაღლა და მინდა გითხრათ, რომ პლატესი არის, როგორც თქვენ ფიქრობთ. ახალციხე არის გასაფილტრი, აუცილებლად არის გასაფილტრი. იქ არიან ადამიანები, რომლებიც ფიფენია დაგია ისედაც რელიგიური ფონია და სხვადასხვა დესტაბილიზაციის დონე შეიძლება მოხდეს მაგ და ამას უნდა მიაქციოს. უშიშროების სამსახურებმა ყურადღება უკრაინიდან ჩვენ გვექნება ახლა კავშირი, უბრალოდ იქ ტექნიკური პრობლემაა და აღმასრულებელი პრობლემა არ არის, ეს არის მარტივი პრობლემა. არა, ახლა მე ამ დათოსთან დაკავშირებით ის შენ თქვენ რომ გელაპარაკებათ იქიდან ქალაქზე ვიღაცა ურეკავს და მაგით უწყდება. ამიტომ ჯობდა სხვა რამით დაკავშირებული ყავთ, ვიდრე ახლა მაგით ეს სულ გაწყდება, სულ ვიღაცა დაურეკავს მას. ამიტომ ჩვენ უნდა ველოდოთ, მინდა საქართველოს მოსახლეობა გავაფრთხილო და უთხრა, შევნა ველოდოთ აი ამ პროვოკაციას. სააკაშვილი როგორ გონიათ ეხლა სულ? სააკაშვილი სისხლის გარეშე შემ. ასე მინდა თქვენ კიდევ ერთი რამე, რომ აი ამ ასე ვთქვათ, აი ამ პროექტში, რომელიც უნდა განხორციელდეს, არის ესეთი პატარა ნიუანსი. აი გვიკავშირდებიან ლაშა უკაცრავად, ბოდიში მოიხდი. ჩავთოთ. ალო, მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ერთვებით თქვენ რადიო საქართველოს ხმის და ლაშა ამირაჯიბია ჩვენი სტუმარი. ალო. მოგესალმებით, მოგესალმებით მესმის დავით, მესმის. მოგესალმებით. მოგესალმები ლაშას თქვენ შენილს. ჩვენთვის ბატონო დავით ძალიან მოხარულები ვართ იმით რომ მოახერხეთ თქვენთან დაკონტაქტება და ფაქტურად ჩვენ აქ ვეხებით თემას, რომელიც წინასაარჩევნო პროცესს უკავშირდება საქართველოში. ამ პროცესში ძალიან აქტიურად ხსენდება ქართველი მებრძოლების როლი უკრაინაში. ბევრისთვის ეს არის პოლიტიკური ქულების დაწერის თემა, ბევრისთვის ეს არის პოლიტიკური შანტაჟის თემა. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ იბრძვით ხართ მოხალისე, ასევე მოახდინეთ თქვენი პერსონის წარდგენა უკვე საზოგადოებას თან ამ რადიოს მეშვეობით და გვაინტერესებს ერთი ბატონო დავით, რა ურთიერთდამოკიდებულებები არის თვითონ ქართულ კონტინგენტს შორის, რომელიც უკრაინაშია, რამდენად საფრთხის შემცველია რეალურად ის განცხადებები, რაც კეთდება და როგორ გამოეხმაურებოდით თქვენ გენერალი დევი ჭანკოტაძის განცხადებას, რომელიც რა თქმა უნდა ყველასთვის ცნობილი გახდება, ყველა სამხედროსთვის, მათ შორის თადარიგში ეს იყო ძალიან მტკივნეული პროცესი. ისმენ თათო. დავიწყებ იმით, რომ ეხლა მიდგომა ქართულ მებრძოლებთან არის არაერთო გვაროვანი. თუ დავუშვათ 2014-15 წლებში. ისმენ თათო.
კაცო, იმდობა. აა, უკაცრავად ხარვეზია. ხარვეზია წდება. წდება და ძალიან ცუდია რო წდება. კარგი, დღეშა ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი და ამასობაში შეეცდება დათოს რიჩარდს მნიშვნელოვანია მისი აზრი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ძალიან ბევრი სპეკულირებს იმით, რომ უკრაინაში რაღაცა ხდება. თანაც პრეზიდენტობის კანდიდატ შენ მოწერო მუხარის შემცველი ტექსტები. დიახ. და ეს დარჩეს სამართლებრივი რეაგირების გარეშე. მე ვფიქრობ, რომ ამ დონემდე უნდა ყოფილიყო უკვე ამაზე სამართლებრივი რეაგირება უკაცრავად. დიახ, გისმენთ დავით, თქვენ კავშირი გაწყობთ. კავშირი გაიწესო, ხო, დავით, როგორც ახსენე, ეხლა ქართველებთან არის მიდგომა რა ერთგვარ რო არის. 2005-ში თუ საქართველოს და ქართველებს განეხილავდნენ დაუშვათ ნომერები რომ მოკავშირეებაც 2016-ში და 17-ში რადიკალურად შეიცვალა მდგომარეობა, ნუ ქართველში დავისტავათ. გავიწყე ფიქრიდან რომ 2014 წელს ვინც პირველად ჩაერთო საბრძოლო მოქმედებაში აქ უკრაინაში იმ ხალხს არავითარ შეხება არ ქონია არც ნაციონალურ მოძრაობასთან და არც მიუმეტეს მიხეილ სააკაშვილთან. აქ პირველი ქართველები გამოჩნდნენ ბატალიონ დონბასში, ეს ვიყავით 9 კაცი, მერე შემდეგ მოყვა სხვა მოხალისეთა ბატალიონებში და სადღაც უკრაინაში ფიქრის მერე გამოჩნდა ხეილ სააკაშვილი და მისი ჯგუფი და გავიწყე ფიქრიდან რომ ნუ პიარის მეტი ბევრი საერთოდ კიოს არ დასხელია და სამჯერ მოხდებოდა ყაიღობა და წესრთი მებრძოლი და ის რუსელი შეეჩერა უკრაინის თავისუფლება საქართველოს სახელით და არც იმას და არავითარი შეხება არ ქონია. კი, იყო აქ დაჯგუფებები, მიხეილ სააკაშვილი როცა იყო გუბერნატორი, იყვნენ ისინი, ნუ ცალკე როგორ გითხარ, ისე სხვას არ აქვს გვერდში არიკარებდნენ, ნუ რაღაც ცალკე ჯგუფად იყვნენ და საბრძოლო ზონაში ცალკეული ჯგუფები ჯგუფად იყვნენ. ახლა რაღება იმ საშიშროებას, რომელზეც დღეს საუბრობენ საქართველოში, უკრაინიდან, ეს არის ციტიდან გამოწვეული საშიშროება და ერთი კაცის ავანტურისტული განცხადებების იქით ეს საშიშროება არ არის რესურსული პასუხისგებლობით მინდა განაცხადო, რომ დღეს უკრაინაში არ არსებობს ის იქიშება. კარგი, ძალიან ბატონი დავითი ჩაიშო, მე მინდოდა კიდე მეთქვა ესეთი ამბავი, რომ სააკაშვილი ამ სისხლის გარეშე არ დატოვებს ამ პროვოკაციას, აქ თომდა. დიახ, გისმენთ, იქიშება, დიახ, დიახ, განაგრძო საუბარი. უკრაინაში არ არსებობს სიზალა, რომელსაც შეუძლია რომ რაიმე პროცესებში დესტაბილიზაცია საქართველოში შეიტანო. ის განცხადებები, რაც კეთდება საქართველოში, ხო, ერთი კაცის ავანტურისტული განცხადებების გარდა არჩილდება და ამიტომ უკრაინასთან დაკავშირებით შეიძლება გითხრათ, რომ შიდა სიყოს საქართველოს მოქალაქეები არ არის ეს არავითარი აქ დღეს გადაჭუპები, რომელსაც ძალოს რომ რაღაცა პროცესებზე ზეკავლება. გასაგებია. ბატონო, ბატონო, შეკასრავეს, რა. შეკასრავეს. აი, შევაფასებ. მე ადრეს გავწერე, მე ადრეს გავწერე, რომ მე ამ განცხადებაში ხა დევჩან კოტაძე არ არის ის გენერალი, რომელსაც დაუშვათ ავტორიტეტი აქვს ვეტერანებს შორის. მე ამ მის განცხადებაში უფრო და საინტერესოა მისი პოზიცია ძალიან. აა ალო, დიახ, გისმენთ, ყურადღებით გისმენთ. მოგლეთ, ბატონი დავითი ამბობს ის, რასაც პრაქტიკულად იმის საწეამდეგოს, რასაც მე ვამბობ, მე ვამბობ იმას, რომ შესაძლებელია ყველაფერი მოხდეს. დიახ, ისმის ჭანკო, დევი ჭანკოძის განცხადებას აფასებდი. მე ამ განცხადებაში უფრო დავინახე საფრთხის შემცველი ის და მე შემდეგ მომავლენებმა გამოაჩინა კიდევაც, რომ ლოკალურად დაიწყეს სხვადასხვა ყოფილმა სამხედროებმა შეერთება ჭანკოძის განცხადება. მათ შორის უკრაინიდან. ეს უკრაინიდან
კი, მაგრამ ლორსი ერთი ადამიანის ამოტურის განსხვავებას იქ დღეს არსებობა უკრაინიდან. აქ არსებობს დღეს დაჯგუფება ისეთი, რომელსაც რაიმ პროცესის ეგავლენის მოქმედება შეუძლია. რამდენიაც მე ვიცი, ქართული რეგიონი დღეს არ უჭერს ხალხს მიხეილ სააკაშვილს. ყოველ შემთხვევაში მე ესე ვიცი და რომ სოფლის ხალხს მიხეილ სააკაშვილს არ არის ეს დაჯგუფება ისეთი რიცხოვანი, რომელსაც რაიმე პროცესზე შეუძლია ეგავლენა მოახდინოს. ბატონო დავით, თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს დიდი კალანდაძის ფრთა ეგრეთ წოდებული რესურსი, რომელიც უკრაინაშია, ესეთი ძალა არ იმყოფება მაგ რაღაც რო დესტრუქციების კონიშნება? მე უფრო სხვა ინფორმაცია მაქვს. იყო აქ 2014-15-ში ევროპიდან შემოდიოდნენ სხვადასხვა ცალკეული პიროვნებები და დაჯგუფებები, მაგრამ როგორც კი აქ მიხეილ საკაშვილმა დაკარგა ძალაუფლება, ეს დაჯგუფებები აქედან გავიდნენ. ახლა გასწორებული. გასწორებული. აქ საფრთხის ქვეშ აპატიმრებდნენ, ადეპორტებდნენ და ამიტომ ყოველში თავიანთ უსაფრთხოებას ესენი ეკიდებიან სერიოზულად და დატოვეს უკრაინა. გასაგებია. თქვენი სათქმელი რა იქნება ვთქვათ ქართული საზოგადოებისთვის და იმ ჩვენ ვაფასებთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც იბრძვის თუნდაც პროფესიული ჟინისტვის, თუნდაც უკრაინის ნამდვილად გულშემატკივრობისთვის მაგ ამის ჩვენი შეფასება, რომ ადამიანი წასულია მაგ და იბრძვის, ეს იქნება საკუთარი ისტორიის შეურაცობა, იმიტომ რომ ქართველი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე იბრძვის და არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ გისურვებთ თქვენ ჯანმრთელობას და მოგცემთ სიტყვას, თუ რას ეტყოდით მაგედან თქვენს თანამებრძოლებს, მეგობრებს, ან იმ ადამიანებს, ვინც მოახდინა დღეს ქართული ძალის სახელის ნიველირება, ან შეუქმნა გარკვეული პრობლემები ქართულ ღვაწლს უკრაინაში, ეს შეიძლება რომ ვთქვა. მადლობთ. ჩვენი მიზანი და ყოველ შემთხვევაში იმ ხალხის, ვინც პირველ დღეს გაჩავერცეთ ამ ბრძოლაში, იყო ერთადერთი, რომ ჩვენი ნამოქმედარი დარჩენილიყო შემდეგი თაობებისათვის. უკრაინელი და ქართული შემდეგი თავობებისათვის დარჩენილი იყო ჩვენი ამოქმედარი. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რა შემდეგ წლებში მიხეილ საკაშვილის გამო ეს მიდგომა აქ შეიცვალა და ადრე ვიზარდე ქართული ამის ხელში რო აყავდათ, ეხლა იქამდებელი დასაქმე რომ ადეპორტებენ ადერხედავ და ყველას ვიდა მე ჩემ ძმებს, მეგობრებს, თანამებრძოლებს, ყოფილებს მოუწოდო, რომ დღეს საქართველო უკვე მერამდენეც დგას საფრთხის წინაშე. ნაციონალური მოძრაობა ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტია, რომელსაც ქვეყნის აღმშენებლობის ინტერესი შეიძლება ჰქონდეს. ეს არის კრიმინალური დაჯგუფება, სისხლიანი კრიმინალური დაჯგუფება, რომელმაც ეხლა იმყოფება რევანშის მეორე ეტაპზე. კი ბატონო, ამ ის ესე უნებლიო რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოს, ყველაფერი უნდა ძალა გამოიყენოს. ეს ალა ვეღარასოდეს ვეღარ ეხისოს საქართველოს უფლებაში მოწვას. ბატონო დავით, აქვე უნდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ამ უშიშროების, ჩვენი უშიშროების უფუნქციონობის თუ ვერშეცნობის საკუთარი პასუხისმგებლობებისა მოხდა ისე, რომ ნაციონალური მოძრაობის ფრთა აქ აგროვებდა ყოფილ მეომრებს, ეხლა აგროვებს და ახლაც აგროვებს სხვათა შორის, ეს მე მინდა მოუწოდო ყველას, და გამოყავდა უკრაინაში, განსაკუთრებით ეს იყო როცა სალამ სააკაშვილს დაადეპორტებდნენ, აი წინა წელს, და მათ შორის ახალი წლის წინა დღეებში უშვებდნენ. და ესე იგი თვითონ ჩვენ მეომრები ვართ და ვიცით, კაცი რომელიც მეგობარს გაგზავნის ფრონტზე და თვითონ ფეიერვერკის საყურებლად დადგება მთავარ მოედანზე, აქ ხო იმას შეგვიძლია მამაკაცურად უთხრათ ორი სიტყვა, მაგრამ თვითონ მაგ როგორი აღქმა იყო და როგორი განცდა, ნუ თუ არ არის დღეს ის დესტრუქციული ძალა, რომელიც თავის რესურს 1000 ნიღბის ქვეშ ფარავს, ნუ თუ არ გააჩნია მას იმდენი თქვათ ბრძოლა გამოვლილი დესტრუქტანტები, რომლებიც მათ ინტერესს მოემსახურებია. ლაშას აქვს ეს ინფორმაცია თუ არა? აი ლაშასაც აქვს ეს ინფორმაცია. როგორ არ გააჩნიათ, მე ვიმეორებ, ჩიქო ეს დაჯგუფება არის
ამას ხალხს ავიღეთ მებრძოლი ფცა, მაგრამ დღეს აქ უკრაინაში არ არსებობს ეს ძალა. ახლა თქვენ ისახეთ უშიშობის პასიურობაზე, სინამდვილეში მე აჩერებავდი 2015 წელს რამოდენიმე თვით ადრე დაუბრუნდი საქართველოში. გავრისკე და დაუბრუნდი. ჩემი თვალით ხედავდი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი როგორ ახდენდა ქართულ ოცნებაში შეგზავნას ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერების და სიმართლეს 2012 წლის არჩევნების მერე ამ შეგზავნილი ფარული ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერებთან ერთად გადავიდნენ უკვე რომელიც ღია გადაპორტირებული იყო და საშუალო ფცა ქართულ ოცნებაში მიიღეთ ისევე ნაციონალური მოძრაობა, რომელიც წელი 6 წელიწად ეწეოდა საბოტას, გააჩერეს ქვეყანა და მოამზადეს ნიადაგი რევანშისათვის. ჩვენი უბედურება ვეტერანებისათვის წელი 28 წლის მანძილზე ის არის, რომ ვერ შევიცანით ერთი, რომ ჩვენი პრობლემა თუ არ გადაწყდება, თუ ჩვენ ერთიანი არ ვიქნებით. სამწუხაროდ ხალხი არის, რომელიც საკუთარი პირადი ქეცილი დღეობის გამო ათასების უბედურებაზე არის ხელისმომწერი და წამსვლელი. არიან ესეთები, დიახ, რომელიც რაღაცა ერთი ორი კაპიკის გამო ყველაფერზე წამსვლელები არიან. ვერსმა თუკა და ვერსმა გვერდზე აქ მე ვერ ხედავ. საერთოდ კი ახლა ბატონო დავით, ლაშა საკ ამირეჯიბს თქვენთან შეკითხვა. ბატონო დავით, გამარჯობათ. ლაშა ვარ, ამირეჯიბი, მოგესალმებით. გამარჯობა, ლაშა. როგორ ზანდებით, როგორ ახართ? მომიკითხეთ ყველა ქართველი მანქანს. მადლობთ, გაიხარეთ. მადლობთ, გაიხარეთ. მოგესალმებით. ჩვენ და სული და გული თმადავარ. ყველაფერი კარგად იქნება, არი დარგოთ ერთი კითხვა მაქვს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ნაციონალური მოძრაობა აგროვებს და შეაგროვა, ასე ვთქვათ, მეომრები ყოფილი ევროპიდან, უკრაინიდან და ასე შემდეგ და დისლოკაციის ადგილი უნდა ყოფილიყო და არის აჭარა. მათ აქვს რესურსი იმისა, რომ უკაცრავად დავამატოთ. მათ აქვს რესურსი იმისა, რომ გამოიწვიონ რესტაბილიზაცია, თქვენ რას ფიქრობთ? იარ ფიქრობდა ვიცი რომ ესეთი რესურსი მათ გააჩნიათ, მაგრამ არა უკრაინაში. ეს ძალები აქ იყვნენ შემოსული ევროპიდან. მაგრამ როგორც კი აქ გავლენა გაკარგა მიხეილ სააკაშვილმა და თვითონ დააპორტეს აქედან, ეს ძალები გავიდნენ აქედან. მე უფრო მეტი ინფორმაციაც მაქვს, რომ 2015 წელში როდესაც არჩევნები წააგეს 3-4 დღის მერე თავდაცვის სამინისტროდან გავიდა 50 მილიონი ევრო და ეს ფული იყო კონკრეტულად ამ დაჯგუფებების ევროპაში შესანახი. რა თქმა უნდა, ეს ის ეგანდა. ერთი წყაროს გეუბნები და ესეთი წყარო მათ რამოდენიმე ქონდათ. კი ბატონო, ანუ თქვენც იმას ადასტურებ დაახლოებით. ანუ თქვენც იმას ადასტურებ დაახლოების ინფორმაციას მე მაქვს, რომ შესაძლოა მათ, შესაძლოა კი არა, მე რა ინფორმაცია მაქვს? მაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ მათ აქვთ რესურსი, რითიც უნდა დესტაბილიზაცია შეიტანონ ქვეყანაში. კი, და მე ადრესულ ხარი, ასავალდასავალსაც უხარი, რომ მათ უკვე ძალოვანი სცენარი, ერთი სცენარი გახილული წახთ. ბატონო დავით, ერთი კითხვა. კი ბატონო, ბატონო დავით, ერთი კითხვა მაქვს ესეთი, რომ მე მათ ძალიან დიდი იმედი აქვთ, მე თქვენ მინდა კითხოთ, შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩარჩენილი ნაციონალური მოძრაობის თანამშრომლების და სპეცსამსახურების, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ბევრნი არიან ესენი, რომლებიც პირდაპირ ხელებს აწევენ და ჩაბარდებიან და დაეხმარებიან. არსებობს ესეთი ინფორმაცია? თქვენ რა სიტყვით? თქვენ ესეთი ინფორმაცია მესვათ და უფრო მეცაც გეტყვითო, უცხოთა საქართველოს მეცამსახურებიდან ესენი აქ უცხოთათ იღებენ ინფორმაციებს. აა იღებდნენ ყოველ შემთხვევაში. ეს რაც მე ვიცი. დიდი მადლობა თქვენ ბატონო დავით. პარალელურად შეგეხმიანებით ხოლმე ჩვენი სამხედრო გადაცემის ფორმატი სულ დაინტერესდება რეალური ინფორმაციით, საქართველოს მოქალაქეების მდგომარეობით. მოგიკითხავთ აბსოლუტურად ყველას დიდი სიყვარულით და პატივისცემით, განსაკუთრებით იმ ბიჭებს, ვინც პოზიციებზე იმყოფებიან და იბრძვიან ენთუზიაზმისთვის, პროფესიული ჟინისთვის და იმ თავისუფლებისთვის, რომელიც უმთავრესია მეომარს კონდეს. გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ აღონდი. გადავიტანთ, ბატონო დავით, ყველაფერს გავაკეთებთ, გადავიტანთ და გემშვიდობებით და კარგად იყავით, მაგრად იყავით და გაიხარით, თქვენი ჭირი იცოცხლეთ.
ჩვენ ჰქონდა პირდაპირი ჩართვა უკრაინიდან ლეო მარი დავით მარტიშვილი იყო კავშირზე, რომელიც არის ვეტერანი, რომელსაც ნაბრძოლი აქვს ამ ქვეყნისთვის და დღეს იმყოფება მოხალისედ უკრაინაში. თქვენ დაინახეთ რეალური მოცემულობა, რომ ყველა მიხეილ სააკაშვილის იდეისთვის არის ბრწვის. უბრალოდ მიხეილ სააკაშვილმა ეს ხალხი ყველა იქ თავისი ფლაგმანის ქვეშ გასვარა. კიდე ვიტყვი და ამას წინათაც ვთქვი, რომ ქართველ კაცს ვერ გაუჯავრდები იმის გულისთვის, რომ ბრძოლობს. ქართველი კაცი მთელ თავისი მარქსის მანძილზე ბრძოლობს და არა მარტო უკრაინაში, არამედ ბაგრატიონი ბურებთან ერთად ბრძოლობდა, იყო გიორგი მე-11, რომელიც ავღანეთში ომობდა. მთავარი ეს კი არ არის, მთავარი ის არის, რომ ვინმე ამ ღვაწლის და ამ გენის ცუდი მიკერძოება და ცუდი გამოყენება არ გააკეთოს, როგორც ამას ძალიან საერთი საინტერესო ამბავი მინდა გითხრათ. ჩვენ ყოველთვის გვახსოვს და ვიცოდით უფრო სწორად, რომ ევროპაში გახიზნული ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ ზონდერჯგუფებს დღემდე ინახავდნენ. ხე და ბატონმა დავით დაადასტურა, დღემდე ინახავდა სხვადასხვა უწყება და 2012 წლის არჩევნების შემდეგ $50 მილიონი გავიდა ამას შესანახად. კი ბატონო, მე მქონდა ინფორმაცია, ერთი წყარო, ნუ მაქვს ეხლაც ინფორმაცია, რომ აი ეს ხალხი შემოყავთ, შემოყავთ ასევე უკრაინიდან ის რესურსი, გიგი კალანდაძის რესურსი და სხვადასხვა მაღალჩინოსნების რაღაცა პატარ-პატარ რესურსები სხვადასხვა ქვეყანაში, რომ არიან გახიზნულები დღეს ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსნების გულისხმობ. ამიტომ ამბობ, არა ეს მათ ისეთი სიტუაცია და თქვენთვის არ იყოს თითქოს ჩვენი ხელი ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ასე ვთქვა შესაბამის უწყებებს აკი არ უნდა ეძინოთ, უნდა მუშაობდნენ. ეხლა გამწარებლები 20 ვიზამ გამუშაობდნენ, თურმე ეგერ უცხოეთში მუშაობენ ნაციონალურ მოძრაობაზე ინფორმაცია ჩანერგილები და რასაც ვთესავთ იმას ვიმკითხავ, ვთესავთ იმას, რომ ამდენი პროფესიონალიზმის ლაშა სახში, ამდენი პროფესიონალიზმის გინდა პოლიციის მიმართულებით, გინდა უშიშროების, გინდა თავდაცვის, საბოტაჟი არ არის ის. მაგის მამინდა ზუსტად, როცა 2012 წლიდან რომ ამბობდი და ვეუბნებოდი ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირებს, რომ ხალხო ეს არის საბოტაჟი თქვენ უწყებებში შედან ნაციონალური მოძრაობის ჩარჩენ პატარ-პატარა ჩანერგილი, პატარ-პატარა მოლეკულები და გაყარეთ. აი ხო ხედავთ რა მოხდა, რომ ინფორმაციას უშიშროებიდან, ინფორმაციას უშიშროებიდან სისტემატიურად, ანუ ჩვენ პრაქტიკულად ჩვენ ხელისუფლების პერიოდში, ახალი ხელისუფლების პერიოდში მიდიოდა პირდაპირ სააკაშვილთან, სააკაშვილის მეგობრებთან. პირდაპირი არხით. პირდაპირი არხით. და იცი რა არის მთელი უბედურება? აქ მე მყავდა პატა აბულაძე, კიც ვეტერანია, შენი მეგობარიც არის ეგ ბიჭი და კაცი, რომელიც ქართული ოცნების ოფისში იჯდა და მთელი რიგი წვლილი შეტანილი ამათ პარტიის განვითარებაში. იცი რა თქვა? რა? აი როცა დაინახავდნენო ტელევიზიითო ვინმეს ჰქონდა პატრიოტული გამოხატულებაო, აი ესე მომათითებდნენ ხელს და ეგერე შენაირიო. ამაზე დიდი უბედურება რა უნდა ქონდეს. პარტია წაგებაზე იმუშავებს, აბა რა იქნება, როცა ესეთი ცინიზმით მიუდგება საკუთარებს. მოგლეთ, ძალიან საბუტაჟზე ვილაპარაკოთ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად აი ბატონმა დავითმაც დაადასტურა ის, რომ დღესაც ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალოვან სტრუქტურებში და სამსახურებში ჩაბუდებულები არიან ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ მეხოტბეები და მხარდამჭერები. ეს ადამიანები ძალიან საშიშები არიან, შიგნითვე ანუ პირდაპირ მათთან აქვს კავშირი, მე როგორც ვიცი სააკაშვილის საზოგადოებას აქვს მათთან კავშირი და ძალიან სერიოზულად მუშაობენ. ეხლა ერთი ამბავი მინდა თქვა ბატონ დავით, თქვენ გადაცემებს უყურე მე ამ ბოლო ასე ვთქვათ დელტაზე რო საუბრობდით. მინდა ვეცდები. ო, სამეცნიერო ცენტრი რო. ო, სამეცნიერო ცენტრი რო. აი იმაზე მე საუბარს არ გავაჩერე. იმაზე ჟურნალისტური გამოძიებაც უნდა გავაკეთო. ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ალბათ მე ერთი 300 მილიონი და საქმე ისეთ რაშია, რომ მე მაქვს ინფორმაცია, ახლა რატომ გეხმარებით ამ საქმეში მე თქვენ. მე მაქვს ინფორმაცია, რომ დელტა მთლიანად 80% არის ძველი ნაციონალები, ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ მეხოტბეებით სავსე გატენილი. დიახ. და იქ როგორი სიტუაცია ყოფილა, იცით რომ
შიგნით მიდის ლაპარაკი, რომ ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ არჩევნებს. ანუ ძოზუაშვილის უწყებაში, აი ამ სიპში, სიპია, ხო? სიპია, ამ სიპში არიან მიკედლებული ნაციონალური მოძრაობის წავე ხარდამჭერები. ხოვერდოტყვით ვინ არიან ეს რამოდენი? აი ხო, მე ძალიან გამიკვირდა ერთი ამბავი, ნაირაშვილი. იცით ეგეთი? როგორ არის გენერალი? გენერალი ნაირაშვილი. იმას გულისხმობთ. მაგას გულისხმობ. აი ხავა გეტყვი, ნაირაშვილი, რომელიც ვანი მეღაბიშვილთან ერთად ითხოვდა ორ გვამს. მე მაგ ნაირაშვილს გეუბნებ. ეგ მაგდია კარში ნახი მყავს მე გენერალი ნაირაშვილი. დიახ, დიახ, დიახ. ეს რა დელტაში მუშაობს? ეს დელტაში მუშაობს მე როგორც ვიცი. ვა. აი ეს არმოვიდინე რა მდგომარეობაა? დელტა არის პრაქტიკულად ბუდე ნაციონალური მოძრაობის. ეხლა მე მინდა ხელისუფლებას პირდაპირ აქედან უთხრა და მოუწოდო რომ ხალხო ერთი ჩახედე ჩიგნით რა ხდება ამ ზოზუაშვილის უცხებაში. და არის კიდე შმაგი თელია. აი ეს იყო დაზვერვის უფროსი სააკაშვილის დროს, მაგრამ კი ბატონო, იმ კარში ჩანს ხათაშორის ეს მაგითელი, ეს ხო არა შემთხვევა, ხელს ვაფარებს იმას, რა ქვია. კი, კი, კარში ჩანს, მე ნანახება კამერას აფარებს. ეგეთი შმაგითელიებიც არის გავსებული, ასე ვთქვათ, დელტა და მე ერთი რამის თქმენ ბატონო დავითქვენთვის, რომ მე ძალიან ხარში ამგვიდგებით. აი ამ საკითხმა გადამრია კიდევ. მე არ ვიცი შიგნით რა ხდება და როგორ ხდება. თქვენ რაზე ლაპარაკობთ, ამას მე ეს ყველაფერი ძალიან კარგად მესმის, მაგრამ მე თქვენ ხარს დაგიჭერთ, რომ აი ეს ბუდე დაანგრიოთ. ეს ბუდე არის დასანგრევი. შიგნით თანამშრომლები ერთმანეთს ეუბნებიან ჩუმჩუმად, რომ ასე ვთქვათ, აი ეს ძოზუაშვილი და ასე შემდეგ ეს ადამიანები ერთმანეს ეუბნებიან, ჩვენ მეორე ტურს მოვიგებთ აუცილებლად. ხო, ეს უკვე პოპულიზირების აშკარა სახეა და არა, ნუ ეხლა ვერ გავიგე. აქტი სახეზია და აი ეს არის კოაბიტაცია, გესმით რაში ეს არის? აი ესეთი ადამიანები არის ყველა უწყებაში, ყველა სამსახურში, ჩვენ სამსახურებში. კი ბატონო. და შინაგან საქმეთა სამინისტროში. არა ბატონო, მას ახლა თქვენ რაც განაცხადეთ, მე გეტყვით, ხა მე ჯარებში დაახლოებით 8 წელიწადი ვიმსახურე რა და ერთსაც ვიცნობ და ვიცნობ მეორესაც. და რისი თქმა მინდა, მე იცი, აი მე ნანახი მაქვს ის კადრები. ეს ის არის, ანუ ვერტიას ვერტიას ეგ არის. დიახ, ეს არის როდესაც კრიარაშვილი მოკლეს, როცა გიარო მოკლეს. ალირიზე იქ დახვეტილი იყო, მიყვანეს და მურგში უბრალოდ ექიმმა გადაარჩინა. ეს როგორი ფაქტებია, იცი? ფაქტები, რომელიც საზოგადოება შოკში მოიყვანა და ფაქტები, სად რომელიც გამოძიებული არ არის. მე ბატონ ბიზნეს და ხელისუფლებას მინდა ვიმართო აქედან. ძოზუაშვილის უწყებაში, სიფში, ბატონო ბიზინა. ეგრეთ წოდებულ დელტაში. ეგრეთ წოდებულ დელტაში. ეგ ბუდე არის დასანგრევი და არ ვიცი. ამ ბუდეში თავი აქვს მოყრილი ნაციონალური მოძრაობის ბობოლა overlogs. ხო. ბობოლა ჯგუფს, რომელიც აშინებს თავის ნეიტრალურ პოზიციის მქონე თანამშრომლებს, ან ქართული ოცნების მხარდამჭერ თანამშრომლებს, ჩვენ მოვალთ და ამას მოვიგებთ და ნუ ის ძალიან ცუდი სიტუაცია. ამიტომ ბატონო ბიზინა, ასე მიმართავ ბატონ პრემიერს, რომ აუცილებლად, ასე ვთქვათ, ეს ამბავი მოიკითხეთ. თქვენ თუ არ მოიკითხავთ, ჩვენ მოვიკითხავთ. ამას ძალიან ცუდად. ბატონო ბიზინა ის რომ მე ბახტამ კრიშავსო. ბახტა ეს ბახტაძე ყოფილა და პრემიერი. ძალიან ბევრი შეკითხვები. პრემიერი? ამაზე ჩვენ ერთი გადაცემა უნდა გავაკეთოთ. მე მაქვს ინფორმაცია, რომ იგი ძალიან ეგ მან დელტაში ძალიან დიდი ფული თეთრდება. კორუფციული ნიშნები არის ძალიან რა, მე ამასთან დაკავშირებით აქციაც გავაკეთე. მე მაქვს კიდევ ერთი ინფორმაცია, რომ დელტაში ეხლა დელტაში ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, თანხები ქრება ბიუჯეტის თანხები. მაგაზე მოდი რა გავაკეთოთ, იცი? მე აუცილებლად დავინტერესდები ამ ორი თქვენი გაჟღერებული პერსონით, მე არ მეგონა ისინი თუ მუშაობდნენ, მიუხედავად ნაირაშვილი და შმაგითელია. მე დიახ, დიახ, აი ამ გვარებს მე ორივეს ვიცნობ, მით უმეტეს დავინტერესდები, ჩვენი ჯგუფის ოფიცრების ამ საკითხს გაარკვევს. ეს არ არის მხოლოდ ნეპოტიზმის დონე, ეს არის დანაშაულის მფარველობის დონე, იმიტომ რომ ადამიანები აშკარად იყვნენ იმ კლიპში, რომელიც უნდა დააქვემდებარებულიყო სისხლის სამართლის გამოძიებას. შესაბამის უწყებამდე უწყებობა უნდა დაიწყონ ამაზე მუშაობა. მე ახლა არ ვიცი ძოზუაშვილის ბახტა კრიშავს თუ მახტა, მაგრამ სანამ არ გაახტარა ნაციონალური მოძრაობის ვახტა იქაურობა, მე სპეცსამსახურებს, ფინანსურ პოლიციას,
ასევე კონტროლის აპარატს მოუწოდებთ დროულად ჩაერიოს ამ საკითხებში, ჩვენ გავასაჯაროვეთ ნეპოტიზმის ფაქტები, გავასაჯაროვეთ გაფლანგვის ფაქტები, რომელსაც ჩვენ მივიჩნევთ რომ იყო და აუცილებლად დაინტერესდებით სიღრმისეულად თქვენს თქვენი ამ საკითხი გაფლანგვის ამ საკითხები გააქვთ. არა, ის არის ნიშნები დოკუმენტები, ახლა ერთ იმაში განყოფილებაში რომ 14 თანამშრომელი გიზის და 14 დეპარტამენტის უფროსი და 28000 ბიუჯეტიდან როგორც ესე უკაცრავად ხრელი გაკეთებული. ეს დანა ეს ფლანგვის ნიშნები ესა საკუთარი ინტერესით ხალხის ძარცვა. მოდი ახლა უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს. ლაშა იყო ამირეჯიბი ჩვენთან სტუმრად, ჩვენ ვისაუბრეთ რიგ თემებზე და აუცილებლად განვაგრძობთ ამაზე ლაპარაკს, იმიტომ რომ ეს ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას, ეს ეხება საზოგადოების უსაფრთხოებას. სიამოვნებით, არ ვიცი, ამდენად კარგი გამოვიდა ჩვენ დევანდელი გადაცემა, მაგრამ მე სიამოვნებით დაგიჭირდით ხარ და დაგიდგებით გულს. დიდი მადლობა. Thank you.